ჩვენი ქვეყანა იმდენად კარგ გეოპოლიტიკურ გეოგრაფიაში მდებარეობს, რომ ორი ძირითადი იმპერიის საბრძოლო ველია პირდაპირ გამოცხადებული 30 წლის განმავლობაში და კიდე პლუს ორი დამატებითი იმპერია ირანის და თურქეთის სახით მეზობლები გვყავს. კიდე პატარა ქვეყნები გვყავს ამიერკავკასიის აზერბაიჯანი და სასომხეთი და ჩვენ გვაქვს მარტო შავზღვაზე გასასვლელი. ახლა ეს გეოპოლიტიკურ არეალში 2008 წელი იყო, მე რო ვთქვი, რომ დიდი ეჭვი მაქვს, რომ საქართველოს გეოპოლიტიკური ინტერესებისთვის უნდა თქო ამერიკას. მაშინ ეს რო დაიწყო პრორუსად შემრაცხეს და ეხა პირდაპირ ჩამოიხსნა სულ ყველა ეს მასკები და ვინც ამას ითქვის, რომ რა თქმა უნდა უდიდესი იმპერია, უდიდესი იმპერია, მისი მთავარი პოლიტიკა რუსეთის დასუსტება დაშლა და შესაბამისად უნდა რომ პატარა დიდი თუ საშუალო ქვეყანა ამ პოლიტიკის ნაწილი იყოს. ჩვენ გეოპოლიტიკურ მდგომარეობაში, როგორც კი ამ პოლიტიკის ნაწილი ხდებით, ჩვენ ძალიან ბევრს ვკარგავთ. კარგავთ ადამიანებს, ვკარგავთ მიწას, სინდის ვკარგავთ, ნამუს ვკარგავთ, ვკარგავთ ისტორიას, ვკარგავთ კულტურულ თუ ღირებულებებს ყველანაირს, ჩვენ რელიგიას ვკარგავთ, ყველაფერს ვკარგავთ. ამიტომ უნდა დავიცვათ ის, რაც ჩვენი იდენტიფიკაცია, ჩვენი ქართველობა, ჩვენი ისტორიიდან მოდის და ყველაფერი თუ დავკარგეთ ერთი დიდი იმპერიის ინტერესების გამო, ამის მომხრე არა ვარ.